ხალხის ძალიან მნიშვნელოვანი ყველა ხალხისთვის, მათ შორის ხალხის საქართველოს პატარა ხალხისთვის. Და მე ჩემს ამ პატარა მოსემებას დავაქმევდი ქალაქის რეაბილიტაცია, როგორც შენარჩუნებადი განახლება, რადგან ეს ჩვენი საზოგადოების ცოცხლად ძალიან აქტუალურია. განახლება აუცილებლად შენარჩუნებადი უნდა იყოს. Magnum ეს ისეთ დიდი თემაა, მხოლოდ ერთ პატარა ასპექტს შევეხები ამისას, რომ ცალმხრივობის შთაბეჭდილება შეგექმნა ერთი ორი სიტყვით, ვიტყვი რა ადგილი უჭირავს რეაბილიტაციას, გაჯანმრთელებას ქალაქების, საერთოდ სიმცითი მოწყობის სფეროში. სიმცითი მოწყობა არის სიმცითი დაგებინვა. Ქვეყნის არის ასეთი მთლიანი ინტეგრირებული სისტემა დაგეგმვების, სადაც ერთ-ერთი პატარა ნაწილია ქალაქების რეაბილიტაცია. ეს ინტეგრირებული დაგეგმვის სფეროები არის ეკონომიკური სფეროს დაგეგმვა, ასევე ადამიანთა შორის, ესე ვთქვათ, სოციალური სფეროს დაგეგმვა, რაც შეეხება სივრცულ დაგეგმვას, თქო, და კულტურული ცხოვრების დაგეგმვა. Და ამისი ინსტრუმენტებიც აქვს დაგეგმვას, ესე გამოყენებათა დაგეგმვას, ფუნქციების დაგეგმვა და სივრცითი დაგეგმვა. იმასაც ჩვენ ყველაფერ ტრადიციულად ხედავთ, როგორც დაგეგმვას, როგორც აღქმას სივრცეებს, მათ სტრუქტურებს. აი ამ სამუშაოს ერთ-ერთი პატარა ნაწილია ქალაქების რეაბილიტაცია. Მაგრამ აი ეს სფერო მოიკოჭრებს, ალბათ მოიკოჭრებს ფაქტიურად გახდება ქალაქების რეაბილიტაცია და ამას აქვს სხვადასხვა მიზეზები, ამას აქვს ის მემკვიდრეობის მიზეზი, რომელიც მივიღეთ საბჭოეთისგან. ეს არის ქვემოთ თვითონ მოსახლეობაში არსებული პასიურობა, ათეულების განმავლობაში აქტიურობა იყო აკრძალული. Magram aks institucionuli da samatlebuli deficitebi rogoc problem. Sakartveloshi samsokhalo 23 tselia damoqedebobis adialebidan ver moqedeb da kontrolis shesapeli institucionuli moqobis shekhna amsferustis da aseve tamadrobis shesapeli samatlebulis bazisis shekhna. რაც ფაქტიურად გამოიწვევს რეაბილიტაციას და ქალაქებს. რა თქმა უნდა, გასათავისებელია ეს სიმკუჭე, ეს ეკონომიკური გაჭირვება, როგორც ეს ქალაქები ცხოვრობენ. აი ეს მიმოდა მოკლე სამომძღვარებია ჩემი საქმეებისთვის, რომ ცალმხრივობის ესეთი განცდა დაგვრჩენოდა. ქალაქების რეაბილიტაცია არის და უნდა იყოს ალბათ გარკვეული ზოგადი ხედვის ერთ-ერთი ნაწილი. და ესეთი ხედვის შემუშავება, ესეთი ხედვის შექმნა მთელი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია და ამ ხედვისთვის სწორი იქნებოდა გარკვეული ფასეულობების წარმოჩენა. და ჩემი აზრით, არ მგონი ახლა ბევრი შემოწირავდება საუბარში, ძირითადი ფასეულობა ჩვენი ქვეყნის არის წვრილ ლანდშაფტული სივრცული მოწყობა. ეს არის საოცარი მრავალფეროვნება, ძალიან პატარა ტერიტორიაზე გაშლილი საოცარი მრავალფეროვნება საქართველოში და ამითი გამძლეობით წვრილ ლანდშაფტურობა. სადაც დასახლებათა და დაუსახლებელ ტერიტორიათა ბალანსი ისეა, რომ ქმნის ამ ლანდშაფტურ მშვენიერებას. Და აი ამ ლანდშაფტში არიან ჩაწერილი პატარა ქალაქები და თვითონ არიან შედეგიც, მაგრამ მიზეზიც ამ მრავალფეროვნების. ისინი არიან ინდივიდუალური ორგანიზმები და თავისი წვლილი შეაქვთ მრავალფეროვნებაში. ამდენად აი ამ კუთხით, თუ ეს ჩემი წინასწარი მოსაზრება სწორია და სწორი წეთახვები, ალბათ სწორი იქნებოდა ამ მიმართულებით მუშაობა და ამ მიმართულებით დაგვეგებმა თვითონ რეაბილიტაციას პატარა ქალაქებისგან. ეს უნდა გამოიხატოს ალბათ ამ პატარა ქალაქების ინდივიდუალურის გამოკვეთაში, რაც შეიძლება და გაზრიერებაში. რათა ეს მრავალფეროვნება, ეს
ტრადიციული მრავალფეროვნება ჩვენი ქვეყნის შემარჩუნებული იქნება. აი ამ ინდივიდუალობის გამოსაკვეთად კი აუცილებელია კანტოული ფასეულობების აღმოჩენა და დანახვა ქალაქებში. ყველა ქალაქს აქვს ფასეულობა და თანაც ახლა მინდა ხალხი გაუსვა, როდესაც მე ქალაქზე ვლაპარაკობ, არ ვლაპარაკობ მატერიალურ ქალაქზე მხოლოდ. Materyalur kalaki aris sanusi kolot im sazuga doyut sunuz im sazuga kalaki es aris tem. Dam temz, hala temz. Da umar da umadara kalak saks tavusin pasel ulubedi. Da es aris is pasel ulubedi. Romeli samadam yanibs sazuga doyuma takcets. Im adveru ze am kompeps. Tumca zavyan bibi eka emigrasiya da çirubiz gamu. Magam is vins çeba. Çeba galgobi pasel ulubiz gamu. Da veren güveni bütün adam yanımız sadece çoğunu ve çoğunu yap konuları ve pasif olduğumuz gelmiş. Bir çoğu ve bunu yarayın değil mi? Pasif olduğumuz. Ayan pasif olduğumuz biz ağrımı çeyna, kaçın o bir yeri ben amutanda, kaçın o bir yeri var. Ahlemiz ağrımı çeyna, adis bir yeri nabici, rehabilitasyiz, tasatçak. Ez şekimiz gargı o pozitif atmosferos, მოსახლეობაში, მოქალაქეებში, იმისთვის, რომ დაიწყოს რეაბილიტაცია, რადგან შეიცვალოს უკეთესობისკენ. ასეთი პოზიტიური განწყობის გარეშე ქალაქში ცვლილებების გაკეთება გაჭირდება. Და თუ ახლა ამას მივაღწიეთ როგორმე, და ამაში მნიშვნელოვანია სპეციალისტების მონაწილეობა. Ეს არ ლაპარაკი იყო, წინასწარ ლაპარაკებში გალაპარაკია პროგრამის ინიციატორებთან მეთოდოლოგიაზე, ესე იგი რეაბილიტაციის მეთოდოლოგიაზე. Და ჩემი აზრით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი ამისი არის, რომ სპეციალისტებმა, რომელიც ექსიტ დაგებების სპეციალისტებმა, ქალაქის მმართველებმა იმუშაონ და ქალაქის მმართველობის წარმომადგენლებმა იმუშაონ ადამიანებთან, მოქალაქეებთან იმისთვის, რომ ყურადღება გაამახვილონ გარკვეულ ფასეულობებს, მათი ლოკალური გარემოს ფასეულობებზე. ეხლა აქ ლაპარაკი იყო ცენტრებზე და ასეთ ფასეულობებზე, რომლებიც ამჯერად ფასეულობები არიან. მაგრამ მე აქ ფასეულობებს უფრო ფართე გავიგე ფულს. ფასეულობა ყველა კარგი მეზობელი, ყოველი კარგი დახული ხე ან ვარდი ქუჩაზე. გაზაფხულზე აკაციის ხისურნები და ასე შემდეგ. ფასეულობები ფართე გარდება. ადამიანს უნდა აღმოაჩინონ ეს იმისთვის, რომ გააცნობიერონ, რომ მათ აქვთ მართლაც რაღაც გამოსაჭირი, დასაფასებები ამ ქალაქში. აი, რამდენიმე დღის წინ ვიყავი ვერაზე, მე თბილისელი ვარ, გუნიას ქუჩის შესახვევში. ეს არის ერთი ბეწო ქუჩა. აი იმ კრიტერიუმების მიხედვით, რომელზეც ხშირად არის ლაპარაკი, როგორც ძეგლებზე და ასე შემდეგ, იქ არაფერი განსაკუთრებული არ იყო. ეს არის ერთი ბეწო ქუჩა საოცარი ქალაქით, სადაც მანქანა ზრიცხავს. აქეთი კიდე ერთსართულიან სახლები, ერთი ორი ორსართულიანი გაერევა. მაგრამ საოცარი ატმოსფეროა ამ პირას. საოცარი ატმოსფერო, რომელიც ამ ადამიანებმა შექმნეს, ვინც იქ ცხოვრობს. ზოგს პალმა აქვს და ბუდიცი, პატარა ყოველ ნალიას. გარდა ამისა, იქ ცხოვრებისგან ვიცი, როგორი სოციალური ურთიერთობები აქვს. ერთხელ ბავშვი აღმოჩნდა და მურაბა მოიმდომარა. გამძახე მეზობლებს, რომ მურაბავი საკავს შეინდისო და უცებ 5 კილო მურაბა მომიტანოსო. ასეთი ფასეულობები, სოციალური ცხოვრების ფასეულობები ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ახლა პატარა მაგალითი, რომელსაც აღმოჩნდა ყველა ქალაქში, დუშეთში. ეხლა ეს დუშეთის შესანიშნავი ქალაქია მართლაც, თავისი ლანდშაფტით, თავისი ძველი სახლებით და აი ეს ასპექტიც, ეს სოციალური ფასეულობების ასპექტიც ნამდვილად გააქვს, მეუბნებ არ ვიცი რა თქმა უნდა. აი ასეთი ფასეულობების აღმოჩენა, ასეთ ფასეულობებზე ყოველთვის გამოყენება შექმნის დუშეთში და ესეთ ატმოსფერულ საფუძველს რეაბილიტაციას, რაც აუცილებელია. ადამიანს უნდა უყალიბოს თავის სამშობლოს მოვალეობა, მაგრამ კარგია უკვე. მაშინ ისინი რაღაცას გააკეთებენ ძინებს. და აქ ეხლა
Tuğaya tamas bir vakti etmemiz, sunumaya da gönderi anlamıyor mu? Masa olur bir sanırım çöğüm de anlamıyor da bulur mu? Ağrı sağlı, ne olay aspekt etsin, asıl Palestine böyle. Bu masa olur böyle, ağrıya nakse böyle. Da ola böyle, ya zatse böyle, ya şerefe bat zatsız. Çöğüm bak, kapıda olur, fazla desiz, olur, çöğüm çöğüm zatsız, çöğüm sete böyle, olur, gavim açar bak. Bakın mesela, ამის აღმოჩენა შესანიშნავია მასშტაბურობის, მაგრამ ეს იქნება წარსულზე ფიქსაცია მაინც. და ამის გარდა ადამიანებს აქვთ სამომავლო ხედვები, იდეალები, სოციალური იდეალები. აი ამაზეც საჭიროა მუშაობა ასევე პროფესიონალების ადამიანებთან იმისათვის, რომ აი ამ ორმა ასპექტმა დაგეგმვის სიმწონ დაგებს ორმასწრთმა ფასეულობებმა როგორც საყრდენმა და იდეალებმა როგორც სამომავლო მოტივებმა შექმნან ენთუზიაზმი ადამიანში, რომელთაც ის მოინდომებს რაღაცის შეცვლას და იმაგება სადაც ხოვობს. რაც იმას მისცემს საშუალებას არ გაიქცეს დიდ ქალაქში, არ წავიდეს ემიგრაციაში და ასე შემდეგ. გაუჩნდება ადამიანური შინაგანი მოტივი გააკეთოს იქ საქმე სადაც არის, რადგან ის იმის ლოკალური სამშობლოა. აი ლოკალური სამშობლო ცნებასთან არის დაკავშირებული ეს ენთუზიაზმი, რომელიც ერთ-ერთი ფასეულობის საჩვენებასთან არის დაკავშირებული, მეორე მხრივ კი გარკვეული იდეალების, გარკვეული ხედვების განხორციელების სურვილთან. აი ასეთი სამშობლოს განცდის შექმნა არის აუცილებელი ფაქტორი ქალაქების რეალიზაციისთვის. ხო, მგონი ყველაფერი, მაგრამ იმის თქმაც საჭიროა, რომ თუ ჩვენ ფიქრობთ, რომ ადგილობრივი მართველობები დემოკრატიის საფუძველია, მე ესე ვფიქრობ. ნამდვილი დემოკრატიის აშენება ქვეყანაში შეიძლება მხოლოდ მაშინ, როდესაც ადამიანები პასუხისმგებელი არიან თავის საზოგადოებაზე, თავის ლოკალურ საზოგადოებაზე. მაშინ ამ გზის გავლა, რომელიც ახლა მე აქ ძალიან მოკლედ მოგაცნობთ, რადგან უფრო ფართოდ შეუძლებელი ახლა მომლაპარაკი, არის აუცილებელი პირობა იმისთვის, რომ ადამიანებმა თავის ლოკალურ სამშობლოში დაიწყონ აქტიურობა, აქტიური მონაწილეები იქნენ თავის საზოგადოებრივი ცხოვრებაში. Da ეს იქნება აუცილებელი პირობა ადგილობრივი თვითმმართველობის. ამ იდეალამდე, ამ მდგომარეობამდე კიდევ ბევრი გზა აქვს გასავლელი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხნის ცენტრალიზებული მართვის ცხოვრება მივა. მაგრამ აი თუ გვინდა ადგილობრივი მმართველობის განვითარება, ამის გზა მხოლოდ აი ეს არის, რომ ადამიანები უნდა აღივსონ ენთუზიაზმი და აღიქსონ ამ პასუხისმგებლობის თავის გარემოსთან. და მაშინ ისინი გააკეთებენ თავის საქმეს თავის გარემოსთან. როგორც ეს მოვარდება, ეს იქნება საფუძველი იმისი, რომ საერთოდ ქვეყანაში დაიწყოს ეს პროცესი დემოკრატიზაციის. ქვემოდან წამოსული დემოკრატიზაციასაც აქვს რაღაც აზრი, მაგრამ ნამდვილი დემოკრატია მხოლოდ ქვემოდან შეიძლება აღსადგეს. ამას ახლა რა თქმა უნდა, ესე თუ გამიგებთ, რომ ეს სამუშაო საკმარისი იქნება სახელმწიფოში დემოკრატიის აღმოჩენისთვის, მაგრამ ეს არის საფუძველი, რომელიც აუცილებელია, შეიძლება აღარ საკმარისი, აუცილებელია ზემოდან დახვა ქვეყნის თავისი კანონებით და ინსტიტუციური მოწყობით, მაგრამ საფუძვლის შექმნა აუცილებელი პირობაა. იქნება რა საკმარისი, მაგრამ აუცილებელი. და მე მისურვებდი და მიუმართავ პატარა ქალაქების წარმომადგენლებს, ისინი ახალია, რომ ყველაზე დიდი ყურადღება გამოხდებოდა აი ამაზე, რომ თავის მშობლიურ ქალაქში, თავის ლოკალურ სამშობლოში შექმნან პირობები აქტიური ცხოვრების, ადამიანთა აქტიური ცხოვრების. რა თქმა უნდა, ეს დაკავშირებული იქნება სულ ელემენტარული ეკონომიკური პირობების განმასწავლებლად. გაღატაკებული, ცალსი გაწყვეტილი ადამიანი ძალიან ძნელად პოულობს იმ თავისუფლების მუხტს, შინაგან მუხტს, რომელიც მას ამუშავებს საზოგადოებრივ. ამიტომ ეს გასაჭირის ვიცი, ეს გასაჭირის მეორე და დასაძლევები იმედი გვაქვს, რომ ეს იქნება. მაგრამ აი პარალელურად იქნებ შევეცადოთ
მოქალაქეებთან ერთად მუშაობა იმისთვის, რომ მოქალაქეები გახდნენ სუბიექტები თავისი ლოკალური სამშობლოსთვის და არა მხოლოდ სტატისტიკური ობიექტები, რომლებიც იწვევიან. Мы с вами, мадлу, скажем так.